მაგოკახა, მოგესალმებით და მადლობა რა თქმა უნდა თქვენი დროისთვის. მოგესალმებით თქვენს გმადლობთ მოწვევისთვის. მაგოკახა, საპარლამენტო უმრავლესობა უხოური გავლენის გაგრძელების შესახებ კანონპროექტის განხილვა, რომელიც წარმოუდგენელია 3 აპრილს დაარეგისტრირდა იუდიციურ კომიტეტში დაიწყო. აღსანიშნავია, რომ გასულწელს ხალხის ძალის მიერ ინიცირებული და საპარლამენტო უმრავლესობის 71 დეპუტატის მხარდაჭერილი კანონისგან განსხვავებით ტერმინი უცხოური გავლენის აგენტი ჩანაცვლებულია უცხოური ძალის ინტერესების გამზარებლად. საქართველოს საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან განცხადებები ისმის აღნიშნულ კანონპროექტთან დაკავშირებით. ერთ-ერთი ბოლო განცხადება არის, ჩვენ მთელი ევროკავშირი ძალიან კრიტიკულად უყურებს ეგრეთ წოდებულ აგენტების შესახებ კანონს. ამის შესახებ განცხადება გერმანიის კანცლერმა ოლაფ შოლცმა საქართველოს პრემიერ-მინისტრთან ერთად გამართულ პრეს-კონფერენციაზე განაცხადა. მისივე თქმით, მას შემდეგ, რაც ეს კანონი შეჩერდა, ძალიან დიდი იმედი ჰქონდა, რომ ის აღარ დადგებოდა დღის წესრიგში. ბატონო, ჩვენ მოელოდით, რომ ქართული ოცნება დააბრუნებდა ამ კანონპროექტს და ამიტომ დაიწყეთ განხილვას პირველ რიგში ეს ფიქარი და შემდეგ უკვე დავიწყოთ წინაარზე საუბარი. ქართული ოცნება ამაზე მთელი წელია ლაპარაკობდა, რომ აი სინანულით, რომ რაც უდია, რომ ხალხი მოატყვილეს და ეს კანონი ამის გამო უკან წავიღეთ, თვითონ რომ ხალხი იყოს შეცდომას შეყვანილი და ასე შემდეგ. და თეორიულად მოსალოდნელი იყო, მაგრამ პრაქტიკულად ვერ წარმომედგინა, როგორ უნდა წაეღოთ თავისი სიტყვა უკან ესე ვთქვათ, ამხელა თანამდებობის პირებს, საქართველოს პარლამენტის ესე ვთქვათ ხელმძღვანელებს, წევრებს და ასე შემდეგ. და ესე ესე აბსოლუტურად უაპელაციო მე ვიტყოდი, უკან და შემოეტანათ კანონი, რომელიც თან ყოველგვარი ცვლილებების გარეშე, რომელიც შარშან ესე ვთქვათ ამხელა პროტესტი გამოიწვია. რა თქმა უნდა, ეს ხოდა თეორიულად შეიძლება იყო მოსალოდნელი, მაგრამ პრაქტიკულად ამის ესეთ შესაძლებლობას ვერ ხედავდი. და ბადოკახა, იცით რა მაინტერესებს? მე ერთ-ერთ ეთერში ჩემთან სტუმრად იყო ქართული ოცნების წარმომადგენელი ლადო ბოჟაძე, რომელმაც მითხრა ეთერში, ეს არც ევროპული, არც რუსულიაო, ეს არის ქართული კანონპროექტიო. ვისი თქმა შეგიძლიათ თქვენ ამ კანონპროექტთან დაკავშირებით და საქართველოს პარლამენტის ქართული ოცნების მიერ შემუშავებული კანონპროექტი რომელ კანონთან უფრო არის ახლოს, შეგიძლიათ გითხრათ? ჩვენთვის გაუგებარია რა მნიშვნელობა აქვს ამას, დავარქვევთ ქართულს თუ დავარქვევთ ნებისმიერ სხვა სახელს. მთავარია კანონის შინაარსი. კანონი თავისი არსით არის, რა თქმა უნდა, რუსულიდან გადმოღებული თავისი მიდგომით, თავისი შინაარსით და თავისი მიზნებით. რა შეიძლება ფორმას? ფორმას აქ მნიშვნელობა არ აქვს. შეიძლება რუსულის განსხვავდება, არა მარტო თქვათ ამერიკულისგან განსხვავდება, ამერიკულთან საერთოდ არ შეიძლება ამ კანონის ხსენება ჩემი აზრით. იმიტომ რომ იქ მარტო სახელია ისეთივე. სინამდვილეში ამერიკული კანონი, იქ მთავარი კრიტერიუმი იმისთვის, რომ რეგისტრაციაში მოახდინონ რაღაც ორგანიზაციები, თანაც ამერიკულ კანონში წერია, რომ ნებისმიერი სახის ორგანიზაცია შეიძლება მოხდეს უცხო ქვეყნების გავლენის აგენტების რეესტრში. იქ მთავარი კრიტერიუმი არის, რომ შენ უნდა იყო უცხო ქვეყნის გავლენის აგენტი. შენ როგორც ორგანიზაცია უნდა ასრულებდე ვეღაცის დავალებებს. შენ უნდა კონკრეტულად რომელიღაცა უცხო ორგანიზაციის შეკვეთით, მისი დაკვეთით უნდა ასრულებდე დავალებებს, რომელიც მისთვის არის მისი ინტერესია, მისი ქვეყნის ინტერესია და არა შენი ქვეყნის ინტერესი. ამიტომ შექმნი რაღაც რისკს ამერიკის ინტერესებისთვის და ამიტომ შენ გაიძულებენ სრულ საჯაროობას, რომ ყველა შენი მოქმედება, ვის შეხვდი, ვის დაელაპარაკე, რომელ კონგრესმენს, რომელ პოლიტიკოსს, რა პროექტები განახორციელე, რა დაბეჭდე, რა გამოაქვეყნე,
და ამის გარდა მთელი შენი ფინანსური ვთქვათ მაჩვენებლებიც უნდა იყოს აბსოლუტურად საჯარო, რომ ესე ვთქვათ შენ არ გაგიჩნდეს რაღაც სურვილი, რომ ძალიან დამაზიანებელი რაღაცები გააკეთო შეერთებულ შტატებში თავების დინამიკა. ეს არის იქ უსაფრთხოების მიზანი. ჩვენ შემთხვევაში ეს მიზანი არის მოხსნილი მთლიანად და არის მხოლოდ საუბარი იმაზე, რომ თურმე ორგანიზაცია იღებს დაფინანსებას უცხო წყაროებიდან რაღაც დაფინანსების ნაწილს 20%. თანაც ამერიკულ შემთხვევაში იქ წერია, რომ ან სრულად უნდა ფინანსდებოდეს უცხოეთიდან, ან დიდწილად, რაც ნიშნავს 60-70% როგორც მინიმუმ, ხო? ესე იგი, იმის შენ უნდა იყო იმის წარმომადგენლობა პრაქტიკულად. მაგალითად, ავიღოთ ამერიკულ რეესტრში არის ორგანიზაცია, მედია ორგანიზაცია Al Jazeera-ს წარმომადგენლობა შეყვანილი, ხო? ასევე იყო სპუტნიკის, რუსული სპუტნიკის წარმომადგენლობა, არ Russia Today-ის წარმომადგენლობა შეყვანილი იყვნენ ამ რეესტრში. რატო? იმიტომ რომ ეს ორგანიზაციები პირდაპირ წარმოადგენენ აი Al Jazeera-ს ინტერესებს. მათი პოლიტიკის გატარებას აწარმოებენ. ხვდებიან რაღაც პიროვნებებს, საუბრობენ მათთან, კითხვებს უსვამენ, იღებენ ინფორმაციას, აფცელებენ ამ ინფორმაციას, ქმნიან რაღაც სიუჟეტებს და ასე შემდეგ, რომელიც იმ Al Jazeera-ს ინტერესებში ან Russia Today-ის ინტერესებში შედის, შესაბამისად რუსეთის სახელმწიფო ინტერესებში შედის. იგივე ეხება Sputnik-ს, ან ნებისმიერ სხვა ანალოგიურ ორგანიზაციას. და სხვათაურის ამერიკულ რეესტრში, სადაც სულ 700-ზე ცოტა მეტი ორგანიზაცია შესული, წარმოიდგინეთ, მთელ შეერთებულ შტატებში მხოლოდ 700 ორგანიზაცია მოიძებნა ასეთი, რომელიც აღმოჩნდა უცხო ქვეყნის ძალის, ანუ იქ აღმოჩნდა მხოლოდ 700-ზე ცოტა მეტი ორგანიზაცია, რომელიც აი ამ უცხო ქვეყნის ძალის წარმომადგენლობას ახორციელებდა, მის ინტერესებს ატარებდა, ლობირებას ახდენდა მისი ინტერესებისა შეერთებულ შტატებში. და იქიდან სულ 10-ზე ნაკლები, ზუსტი ციფრი არ მახსოვს, მაგრამ 7-8 ალბათ არასამთავრობო ორგანიზაცია მთელ შეერთებულ შტატებში აღმოჩნდა 7-8 ესეთი ფორმა, არაკომერციული ორგანიზაციის ფორმა, რომელიც ესეთ საქმიანობას აწარმოებდა. ეხლა ამიღოთ საქართველოში შემთხვევა. საქართველოში ამ კანონით დაახლოებით 4000-5000 არასამთავრობო ორგანიზაცია შეიყვანენ, აიძულებენ ამ რეესტრში დარეგისტრირებას და აიძულებენ იმის აღიარებას, რომ ისინი არიან უცხო ქვეყნის ინტერესების გამტარებელი. გაიგეთ რა შეასაქმე. ანუ ეს აბსოლუტურად მიუღებელი რაღაცა არის. ორგანიზაცია, რომელსაც არ აქვს არანაირი პოლიტიკური ურთიერთობა ან დამოკიდებულება რომელიმე უცხო ქვეყნის უცხო ქვეყნის თქვა ორგანიზაციასთან, ან უცხო ქვეყნის ოფიციალური წარმომადგენელი არ არის, უნდა თურმე აღიაროს, რომ ის არის ვიღაცის აგენტი. ჩვენთან ესეთი მაგალითად მედია საშუალებები თქვა, განსაკუთრებით აი რეგიონული მედია საშუალებები, ხო? არ ვლაპარაკობ ახლა არასამთავრობო ორგანიზაციებზე, კლასიკურ, ну, თქვა, ვოჩდოგები და ასე შემდეგ. მედია წარმომადგენელი, რომელიც რეგიონებში მუშაობს, ისე ძირითადად გრანტების ხარდაჭერით, ანუ მათ უჭერს ხარს გერმანიის თავრობა, შეერთებულ შტატების გრანტების ხარდაჭერით არსებობენ ისინი და ახერხებენ კონტენტის შექმნას, სიუჟეტების გადაღებას, ინტერვიუების დაფინანსებას და ამას აკეთებენ რისთვის, რომ მოსახლეობას ინფორმირება მოახდინონ, რა ხდება ქვეყანაში, რა ხდება უცხოეთში, რა ხდება მაგალითად უკრაინის ომში და ასე შემდეგ, ხო? და რახანაც ეს მედია ორგანიზაციები დაფინანსებას იღებენ გრანტებით, თქვათ, მათ უნდა თქვან, რომ ისინი წარმოადგენენ ან შეერთებული შტატების, ან გერმანიის, ან რომელიმე სხვა გრანტის გამცემი ქვეყნის ინტერესს და არა საკუთარი ხალხის და საკუთარი ქვეყნის ინტერესს. ეს აბსოლუტურად მიუღებელი რაღაცაა. ესეთი რაღაცას ადგილი არ აქვს არც ამერიკულ, არც ბრიტანულ, არც ავსტრალიურ, არც სხვა და არც ისრაელის, რომელიც ძალიან გააკრიტიკა გაერო სხვადასხვა ისრაელი. ისრაელი ესეთი კანონის მიღებისთვის, რომელიც უფრო ხისტია ვიდრე ამერიკული, თქვათ, და შეიძლება ითქვას უფრო მეტ რისკებს შობს, მაგალითად იგივე არასამთავრობო სექტორის, თუმცა ისრაელის ესეთი მძიმე იმიდან გამომდინარე, მძიმე უსაფრთხოების სიტუაციიდან გამომდინარე, მათ მიიღეს ფარასნაირი კანონი, იმიტომ რომ
ესე ვთქვათ, მოახდინონ უფრო გამჭვირვალე და უფრო საჯარო გახადონ აი იმ ტერორისტული ორგანიზაციების დაფინანსება, რომლებიც არსებობს ისრაელში სხვადასხვა ფორმით. ტერორისტული და ძირგამომთხრელი ორგანიზაციების დაფინანსება საზოგადოება, რომელიც ეს ვიცით, რომ ეს პრობლემა ძალიან ძლავრად აქვს, რა თქმა უნდა, ისრაელს. კი ბატონო, ეხლა რა შეიძლება რუსულთანოს? რუსული კანონი ჩემი საზრით დავსვან და მოგცემთ შესაძლებლობას ბატონო კახა. ერთ-ერთ სტატიაში წავიკითხე მოსაზრება, რომ ქართული კანონპროექტი შესაძლებელია რუსულ კანონზე უფრო მკაცრი იყოს. კი ბატონო, მკაცრი კი არ არის, რუსულ კანონზე უფრო ხისტია არასამთავრობო ორგანიზაციების მიმართ. რუსული კანონი მაგალითად არის სელექტიური. რუსული კანონი აცხადებს ექვემდებარებიან რეგისტრაციას ის ორგანიზაციები, რომლებიც ახორციელებენ პოლიტიკურ საქმიანობასო. ანუ და მე წერია, რომ არ ეხება და რიგი ორგანიზაციებია ჩამოთვლილი, მაგალითად განათლების დარგში მომუშავე ორგანიზაციებს, სოფლის მეურნეობის, მაგალითად გარემოს დაცვის და ასე შემდეგ, ანუ თქვათ სოციალური ესე თქვათ დახმარების და ასე შემდეგ, ამათ არ ეხებაო და მხოლოდ პოლიტიკურ დარგში მომუშავე. ნუ ესე იგი, რუსული კანონის ამ თვალსაზრისით ძალიან ბუნდოვანია, მათ შეუძლიათ თქვა, რომ აი შენ მუშაობ, მიუხედავად იმისა, რომ სოფლის მეურნეობის დარგში მუშაობ, მაინც შენ იმაში ჩანს, რომ რაღაც პოლიტიკური მიზნები გაქვს, თქვათ, შენ საქმიანობაში შეიძლება უთხრან და ძალით დაარეგისტრირონ. ხო, კი, მაგრამ თავისი ლეგალისტური თვალსაზრისით რუსული კანონი უფრო ახლოა ფარასთან, ვიდრე ჩვენი კანონი. ჩვენი კანონი საერთოდ გამორიცხავს ამას, რას აკეთებს ორგანიზაცია. ჩვენ კანონს არ აინტერესებს, რას აკეთებს ორგანიზაცია და რუსულ კანონში ეს ფორმალურად მაინც წერია. მიუხედავად ამისა, რუსული კანონი მაინც იქნა გამოყენებული ისეთი არასამთავრობო ორგანიზაციების მიმართ, რომელთა მოწყობაც უნდოდათ, რომელიც არაწყობდა რეჟიმს. ისინი მაინც ძალით დაარეგისტრირეს და სხვათაშორის 70-მა ორგანიზაცია მუჩივლა რუსეთს იმაში ევროპის საბჭოში და ევროპის საბჭოს სასამართლომ დააკისრა რუსეთს მილიონ ნახევარი ევროს ოდენობის ჯარიმა, რომ გადაეხადა ამ ორგანიზაციებისთვის. რა თქმა უნდა, რუსეთმა არ გადაიხადა, მაგრამ ჩვენ ვიცით რუსეთის ბედი. ევროპის საბჭოდან ბოლო-ბოლო საერთოდ გარიცხეს, ჯერ ხმა შეუჩერეს, ხო, და მერე გარიცხეს, არამანდაბაინც ამის გამო ამაზე ვარესი რაღაცები გააკეთა რუსეთმა, მაგალითად შეიჭრა უკრაინაში და ასე შემდეგ. და სხვადასხვის აღშირი არის, რატო მოახდინა რუსეთმა ესეთი უკრაინაში შეჭრა ესე უმტკივნოებად საზოგადოებრივად? იმიტომ რომ მანამდე მოსპო თავისუფალი აზრი, მათ შორის ამ კანონის საშუალებითაც. მაგრამ მინდა ახაზი გავუსვა ერთ რაღაცას, რომ რუსეთის კანონი ნაკლებად ხისტი, ნუ ეს ბჭყალებში შეიძლება ვთქვა, რუსეთის კანონის დრაკონია, იმიტომ რომ ის პრაქტიკულად აძლევს საშუალებას რუსეთის თავრობას, რომ ნებისმიერი ორგანიზაცია, რომელიც არ მოეწონება და რომელიც ვთქვა საფრთხეს შეუქმნის მის პოლიტიკას, გამოავლინოს როგორც თვითონ უცხო ქვეყნის აგენტი, ნუ თუ რაღაცა მაგალითად 7000 ევრო წელიწადში მიიღო უცხოეთიდან, რაღაც გრანტი მოიგო, ან რაღაც კონკურენცია, რაღაც ტენდერში გაიმარჯვა და მოიგო თქვა დაფინანსება, ხო? აი მაგალითად გაეროს პროგრამიდან, ან ევროპის საბჭოს პროგრამიდან ასე შემდეგ, ხო? აი ესეთ ორგანიზაციასაც კი შეუძლია ასე თქვა და ესე აკეთებენ კიდევაც რუსეთში. უბრალოდ ამ რეესტრში შეიყვანონ და მერე ნელ-ნელა მარწუხებით მოუჭირონ, გადაახთევინონ ჯარიმები რაღაც მცირე ესე ვთქვათ იმეების გამო, აი ვთქვათ რაღაც ინფორმაცია დააკლდა ვთქვათ საიტზე, ან სადღაც რაღაცა შეიძლება რაღაც ხარჯი გაწია და ვერ გაითვალისწინეს, ან ასე შემდეგ და დაახცოს ვთქვათ ამ გადასახადებით. ეს ერთი, მერე მეორე, მაგალითად და აუგრძალოს რეკლამა რუსეთში, ეს ხისტი მოთხოვნა მართლა არის, უფრო შეიძლება ითქვას ესეთი მოთხოვნა არ არის ჩვენს კანონპროექტში, მაგრამ რუსეთში არის თქვათ მოთხოვნა, რომ აიგრძალოს სახელმწიფო უწყებების, სახელმწიფო თქვათ იმეებიდან, სახსრებიდან რეკლამების განთავსება. მაგალითად ნებისმიერი სახელმწიფო კომპანია რუსეთში ვერ განათავსებს რეკლამას და ის კერძო კომპანია, რომელიც განათავსებს რეკლამას თქვათ ეგრეთ წოდებული ინა აგენტის თქვათ საიტზე, ან მის მედია საშუალებაში, ან ასე შემდეგ,
მასაც დაევალება რომ რეგისტრაცია გაიაროს და აღმოჩნდეს როგორც დამფინანსებელი, ვთქვათ იმისი, ეგრეთ წოდებული აგენტის დამფინანსებელი. და რაც შეეხება ქართულ კანონს, აქ საგანგაშო სწორედ ის არის, რომ ის არის მიმართული მხოლოდ არასამთავრობო სექტორის წინააღმდეგ, ანუ არასამთავრობო და თავისუფალი მედია, რა თქმა უნდა. ნუ არაკომერციული სექტორის წინააღმდეგ და არის საშუალება, რომლითაც მას აიძულებენ დამატებითი ანგარიშ ვალდებულება, ესე ვთქვათ, ეკისრება, ანგარიშგება და საჯაროობა, სრული საჯაროობა მაშინ, როდესაც სხვა ორგანიზაციები არ ექვემდებარებიან ამ რეჟიმს, ხო? ამის გარდა მას ავალდებულებენ, რომ აღიაროს, რომ თითქოს ეს ორგანიზაცია წარმოადგენს რომელიღაცა სხვა ქვეყნის გავლენას. ანუ ახორციელებს სხვა ქვეყნის გავლენას. ეხლა მესმის, რომ შეიძლება ვინმესთვის თქვა პარლამენტში ეს არ იყოს სასირცხო, რომ სხვა ქვეყნის გავლენას წარმოადგენდეს, მაგრამ უმეტესობა საქართველოში არსებული არასამთავრობო ორგანიზაციებისა არიან პატრიოტები, თავისი ქვეყნისთვის იღვაწიან, ხშირ შემთხვევაში საერთოდ დაფინანსების გარეშეც, მათ შორის მედია საშუალებებით საკმაოდ დაბალი ანაზღაურებით ხშირ შემთხვევაში მუშაობენ დღე და ღამე იმისთვის, რომ თავის მოსახლეობას მიეწოდონ ინფორმაცია, ხელი შეუწყონ დემოკრატიის განვითარებას და როგორია ეხლა, რომ ეს ორგანიზაციები შენ აიძულო, რომ მათ აღიარონ, რომ ვითომ უცხო ქვეყნის გავლენით მოქმედებენ. აი ამაშია საქმე კიდე დამატებით. და ბატონ კახა, კიდევ ერთი კითხვა უნდა მოვასრო, ჩვენი დრო იწურება. საერთაშორისო გამოხმაურებებთან დაკავშირებითაც მინდა თქვენგან მოვისმინოთ შეფასება, ანუ ყოველდღე კეთდება და ეს განცხადებები სულ უფრო მკაცრიც კი ხდება. და ამ კონტექსში მინდა ირაკლი ყობახიძეს მიერ გაკეთებული განცხადებაც შევაფასოთ, რომელმაც ელჩებს მოუწოდა, ასე ვთქვათ, დებატებში მიიღონ მონაწილეობა და ამით რაღაცნაირად მოხდეს მათთვის ახსნა, თუ რას ნიშნავს ქართული კანონპროექტი, თუ ეს კანონპროექტი. მთელი ამ საგარეო კუთხე რო შეგვიფასოთ, ბატო კახა, და ყოფილა პრეცედენტი, როდესაც დიპლომატებს მოუწოდებს პრემიერ-მინისტრი ქვეყნის მიიღოს და ჩაერთოს დისკუსიაში და დებატებში? არა, ეს წარმოუდგენელი ამბავი არის, იცით რა, რომელიღაცა ძალიან ისეთი გამოუსვლელი სახელმწიფოს პრემიერს რო ეთქვა ეს, არ ვიცი მე, რომელიმე კუნძულის, მაგალითად კუნძულოვანი სახელმწიფოს, სადაც ცივილიზაცია ჯერ არ არის შესული, არ იციან რა არის დიპლომატიური ურთიერთობები, არ იციან რა სტატუსი აქვს ელჩს, რისი უფლება აქვს, რისი არა და ასე შემდეგ, მაშინ შეიძლება ეს მიგვეღო ნორმალურად. მაგრამ წარმოიდგინეთ თქვენ ეხა დიპლომატის მდგომარეობა, რომელიც ადგილ სამხოლოდ ქვეყანაში პრემიერ-მინისტრმა გამოიწვია დებატებში და ამ დიპლომატმა ღიად უნდა დაუმკიცოს პრემიერ-მინისტრო სულელია. როგორ მდგომარეობაშია დიპლომატი ამ შემთხვევაში? რა გააკეთოს? ერთი მხრივ უნდა ვთქვა თავისი ქვეყნის ინტერესები დათმოს და უთხასო, კი ბატონო, თქვენ მართალი ბრძანდებით და რა თქმა უნდა, ბატონო პრემიერო, რა თქმა უნდა, რო არ გააფუჭოს ურთიერთობა ქვეყნებს შორის, ხო? ერთი მხრივ თავისი ქვეყნის ინტერესები უნდა დათმოს და ანუ დისკრედიტაცია მოახდინოს საკუთარი, მაგალითად იგივე შოლცის, გერმანიის ელჩი დაშდა დებატებში და თქვა საპირისპირო, ვიდრე შოლცმა თქვა. შოლცმა ხო თქვა ხისტად, რომ ეს კანონი არ არის იგივე, რაცაც ევროკავშირში ვიღებთ და ეს მიუღებელია ჩვენთვის. ეს თქვა საგარეო ურთიერთობების კომიტეტის თავმჯდომარემ საერთოდ, თქვა, რომ ეს სირცხვილია გერმანიაში, ესეთი კანონის მიღება იქნებოდა სირცხვილი, ხო? ესეთი ფრაზა თქვა. და ეხლა წარმოიდგინეთ, ამ ქვეყნის დიპლომატმა უნდა საწინამდებო ილაპარაკოს, რომ პრემიერ-მინისტრი არ შეარცხინოს ფართო ეთერში. და მეორე მხრივ, ეხლა რაკნას როგორ დააზიანოს საკუთარი ქვეყნის ინტერესები. ამიტომ ესეთი დებატები არ არსებობს არსად. არასდროს არ ყოფილა ესეთი შემთხვევა, რომ მაგალითად კონსულტაცია დაებარებინოთ ელჩი საგარეო საქმეთა სამინისტროში ან სახელმწიფო მეთაურთან და მე ის გამოსულიყოს და მოეყოლას, რაზე ქონდათ საუბარი და როგორ და რაში არ ეთანხმება და რაში ეთანხმება იმას და ასე შემდეგ, ხო? ანუ
დიპლომატიური ურთიერთობები ეს არის დაფარული. ეს არის მე 11 წელი ვიმუშავე, ისე უბრალოდ არ ვლაპარაკობ. 11 წელი ვიმუშავე, მათ შორის ბრიუსელში 4 წელიწადი და მათ შორის ელჩის მოვალეობის შემსრულებელიც ვიყავი და მოადგილე ვიყავი ელჩის ასევე ბრიუსელში. ასე რომ ცოტა რაღაც გამეგება ამაში. ანუ ესეთი წარმოუდგენელი, ესეთი ესე ვთქვათ დებატებში გამოწვევა ელჩისა პრემიერ-მინისტრის მიერ. ის კი არა თანაფარდუფლებიანი რო იყო ორი ელჩი რო იყოს მაგალითად საქართველოს ელჩი და იმის ელჩი. მათაც კი არ შეუძლიათ დებატებში გავიდნენ სამი ტელევიზიაში და ღია დებატებში ერთმანეთს დაუპირისპირდნენ, იმიტომ ეს პრაქტიკულად იქნება ისე ვთქვათ ქვეყნებს შორის ურთიერთობების გაფუჭების ესე ვთქვათ რაღაც შესაძლებლობა, ხო? ამიტომ ეს აბსოლუტურად არაკვალიფიცირებული მდგომა, განცხადება. მე მგონია, რომ უბრალოდ არა მგონია, რომ საგარეო საქმეთა სამინისტროში ჩვენ არ გვყავდეს კადრები, რომელთაც შეეძლოთ ეთქვათ, რომ ამის გაკეთება არ შეიძლება, მაგრამ სამწუხაროდ მე ვხედავ, რომ ჩვენი პრემიერ-მინისტრი არ ეკითხება არავის ჭკუას. რატომღაც გონია, რომ შეიძლება ერთმა ადამიანმა ყველაფერი ყველაზე უკეთესად იცოდეს და თავზე იღებს ესე პასუხისგებლობას, რომ დაარღვიოს დიპლომატიური ეტიკეტი. კი ბატონო, და ბოლო შეკითხვა ბატონო, ახლა როგორც ხედავთ, ანუ პარლამენტში უკვე დაიწყო ქართულმა ოცნებამ განხილვა კანონ პროექტის, როგორ ფიქრობთ, ბოლომდე მიიყვანს ამ საკითხს და თუ მიიყვანა ქვეყნის საგარეო კურსისთვის და ზოგადად ქვეყნისთვის რა შედეგის მომტანი არის ეს? Ну, როგორც მოგეხსენება, ძალა აღმარცხნავსო, ეს არის ქართული გამოთქმა და რატომღაც ძალიან ბევრს მოწონს ეს გამოთქმა რატომღაც. ეს რა პოზიტიური იყოს. სინამდვილეში ეს აბსოლუტურად ნეგატიური გამოთქმა. ანუ ჩვენ თუ ვაშინებთ დემოკრატიულ ქვეყანას, როგორ შეიძლება ესეთი პროტესტის ფონზე შენ მიიღო კანონი, რომელიც საერთოდ არ ჩაგიტარება კონსულტაციები არც ერთ იმ ორგანიზაციასთან, რომელსაც ეს ეხება, შეეხება ეს კანონი, ხო? ანუ ესე იგი, შენ აბსოლუტურად არადემოკრატიული წესით იღებ კანონს. ერთადერთი ის, რომ შენ გაქვს უმრავლესობა, ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ დემოკრატიული ინსტრუმენტი, დემოკრატიული გადაწყვეტილების ინსტრუმენტი არ არის მხოლოდ უმრავლესობა. ამის გარდა არის ვალდებულება, რომ შენ გაითვალისწინო უმცირესობის აზრი, გაითვალისწინო სტეიკჰოლდერების ეგრეთ წოდებული ანუ დაინტერესებული პირების აზრი, იმ ორგანიზაციების აზრი, ვისაც შეიძლება ის შეეხოს და ასე შემდეგ. დემოკრატიულ ქვეყნებში ესე იღება, ჩვენ ამ გზაზე ვადექით. ანუ ეს იყო ჩვენი საპარლამენტო და გადაწყვეტილების მიღების მექანიზმი, უნდა დაიხვეწოს აი ესეთნაირად და ევროპაში, ევროკავშირში არავინ არ მიიღებს ქვეყანას, სადაც გადაწყვეტილებებს მიიღებენ ესე ავტორიტარული წესით, ან უმრავლესობა პირში ბურს ჩათხრის უმცირესობას, ან მთლიანად მოსახლეობას და მიიღებს კანონს იმას, რომელიც უნდა. ამას ქვია ელექტორალური ავტორიტარიზმი. კი, არჩეული ხარ, მე მაგალითად არ ვამბობ, რომ არ არიან ლეგიტიმური ხელისუფლება, არჩეული არიან, მაგრამ ისინი ახორციელებენ თავის ძალაუფლებას ავტორიტარიზმის მეთოდებით, ხო? ამაში არის პრობლემა. და რა თქმა უნდა, ეს მიიყვან ჯერ ერთი ქვეყანას, აი ესეთი ნაბიჯები ქვეყანას მიიყვანს სრულ ავტორიტარიზმამდე და მეორე, რა თქმა უნდა, იზოლაციამდე. Ну, равис ну ექნება იმის ილუზია, რომ ჩვენ ესე ვთქვათ, რახანას კანდიდატის სტატუსი მოხდეს, ესეთნაირად ისე მოლაპარაკებებსაც დაიწყებენ და ევროკავშირის გავწევრიანდები ჩვენ ესეთი სახით, როგორსაც ვაპირებთ ჩვენ, რომ ესე ვთქვათ, შევიქმნათ, ხო? ეს არ მოხდება, რა თქმა უნდა. და ის კი არა, გაწვევის თეორიული შანსიც არსებობს, როგორც მოგეხსენებათ, ანუ 14 ქვეყანას შეუძლია, რომ უმრავლესობის გადაწყვეტილებით აქ აღარ არის საჭირო კონსენსუსი ამ შემთხვევაში. კაფიო წერია 2020 წლის კომუნიკაცია არის, რომელშიც გაშიფრულია, უფრო ზუსტად ეს თქვა აღწერილია გაფართოების ახალი მექანიზმი. ეს არის გაფართოების, ევროკავშირის გაფართოების ახალი მექანიზმი, რომელიც ითვალისწინებს სტატუსის რევერსის შესაძლებლობას. და ამ რევერსი ნიშნავს უკუსულას. სტატუსის უკუსულა შეიძლება მოხდეს არაშეჩერება, როგორც მაგალითად თურქეთთან შეჩერებულია ისინი მოლაპარაკებები, არამედ რევერსი, უკუსულა. ანუ რაც ნიშნავს, რომ მოლაპარაკებებში თუ ხარ მაგალითად, გაწყვეტენ მოლაპარაკებებს და მერე მოგიწევს ახლიდან მოლაპარაკების დაწყება, უნდა მიიღონ ახლიდან გადაწყვეტილება მოლაპარაკების. თუ თქვა, შენ კანდიდატის სტატუსი გაქვს,
შეიძლება გაიწვიონ კანდიდატისათვის და შენ ახლიდან მოგიწევს განაცხადის შეტანა, მერე ეს განაცხადი უნდა განიხილონ, მერე უნდა ინერვიულო ისე როგორც ჩვენ ვინერვიულოთ 22 წლის განმავლობაში, ხო? და 23 წლის. ბატონო, გახ ამის პრეცედენტი. დიახ, ამაშია საქმე. ეს ყველაფერი შეიძლება მოხდეს და ეს შეიძლება იყოს შედეგი აი ამ კანონის მიღების მაგალითად. პრეცედენტი არსებობს მსგავსი გადაწყვეტილების და უკან გაწვევის. არა, იმიტომ რომ 2020 წელს მიიღეს ეს მექანიზმი ჯერ ესეთი პრეცედენტი არ ყოფილა, მაგრამ მე ვსაუბრობ იმას, რომ ესეთი შესაძლებლობა არის. არც ერთ ქვეყანას არ გაუბედავს ისეთი ესე ვთქვათ, ისეთი ნაბიჯების გადადგმა. Ну, თურქეთზე არ ვსაუბრობ ახლა. თურქეთი ეს უზარმაზარი სახელმწიფო ბევრი რამე გააკეთა არასწორად, ევროკავშირმა გააკრიტიკა, მაგრამ იმან მაინც გააკეთა და ნუ თურქეთთან უბრალოდ გაყინეს მოლაპარაკები და არის 2015 წლიდან გაყინული. რაც ჩვენთვის დიდი მნიშვნელობა არ აქვს, სტატუსი გაქვს და გაყინულია, თუ ვთქვათ, წინ მიდიხარ, მაგრამ მაინც ვამბობ, რომ თეორიული შესაძლებლობა არსებობს. მაგრამ სხვა არც ერთ ქვეყანას არ გაუბედავს ესეთი რაღაცა, რომ უამრავ რაღაცაზე, რაზეც ევროკავშირმა უთხრა, რომ ეს უნდა გააკეთო, თუ გინდა შენ წინ სვლა, ამას ესე ვთქვათ გააკეთე. და აი ბოსნია-ჰერცეგოვინაც, რომელიც მაგალითად 7 წელი ვერ ახერხებდა რაღაცების შესრულებას, ბოლოს მაინც გააკეთა, მაგალითად იგივე ვეტინგზე დათანხმდა, დაიწყო ვეტინგი და ყველა პირობა, რომელიც ამ ვეტინგს თანუძღოდა, მათ შორის უცხოელი ექსპერტების ესე ვთქვათ მონაწილეობა მოსამართლეების კეთილსინდისიერების ესე ვთქვათ განსაზღვრაში, პროცედურაში დათანხმდა ამასაც და იმასაც დათანხმდა, რომ უცხოელ აი ამ ექსპერტებს ჰქონდეთ უფლება წვდომა ყველა სახის პერსონალურ ინფორმაციაზე, რომელიც არის ვთქვათ მოსამართლეებთან დაკავშირებული, ანუ მათი ქონება, მათი ანგარიშები, მათი ვთქვათ გადაწყვეტილებები ან რაღაც პერსონალური ვთქვათ ურთიერთობები და ასე შემდეგ. ანუ ყველა ეს ინფორმაცია უკვე ხელმისაწვდომია იმათვის და ბოსნია-ჰერცეგოვინა მიიღო, როგორც იცით თქვენ, უფლება რომ დაიწყოს მოლაპარაკებები ევროკავშირთან. უკრაინაც დათანხმდა, მოლდოვაც დათანხმდა. იღებენ ჩვენებმა თქვენს გამოვიდნენ, რომ ესო სუვერენიტეტში ჩარევაო და ჩვენ ამას არ ვიზამთო, ჩვენ ამას არავის არ გავაბედინებთო, ხო? მაგრამ ამას მოყვა კიდე უფრო არესი ახლა, ანუ ეს უცხო ეგრეთ წოდებული აგენტების კანონის მიღება, რომელზეც პირდაპირ უთხრა შოლცმა, ხო, რომ თქვა ამას ნუ მიიღებთო, ეს არ არის ევროპულიო და ევროპულ პერსპექტივას დააზიანებსო თქვენსაც, ხო? ну, რა თქმა უნდა, ამას ყველაფერს მოყვება კიდე უფრო ხისტი განცხადებები და შემდეგ ალბათ მოქმედებები. მე არ გამოვრიცხავ რაღაც მომენტში სანქციების დაწესებასაც, თუ თქვათ, საქართველოსი უკუსვა ძალიან ძლიერ ესე ვთქვათ, გამოიხატა. თუმცა ეხა მე ვსაუბრობ რა თქმა უნდა შესაძლებლობებზე. არ არის საბალდებულო ჩვენთვის, ისიც ძალიან დიდი სასჯელი და უბედურება იქნება, მე ვიტყოდი რომ გაჩერდეს ევროკავშირში ინტეგრაციის პროცესი, სხვები წავიდნენ, გაწევრიანდნენ და ჩვენ დავრჩეთ მაჩანჩალად ჩამორჩენილი, ესე ვთქვათ, წლების განმავლობაში და როგორც ვთქვით, არავინ არ დახტოვებს ესე, რა თქმა უნდა, გაიზრდება რუსეთის გავლენა, გაიზრდება ავტორიტარული სამყაროს გავლენა, მათ შორის ჩინეთის და სხვა ისეთი ქვეყნების, რომელსაც აბსოლუტურად არ აქვს მიზნად საქართველოში დემოკრატიის განვითარება და ჩვენი ქვეყნის დასავლური ესე ვთქვათ ინტეგრაციის ხელშეწყობა. კი ბატონო, ძალიან მოკლედ მითხარით, სანქციების შესაძლებლობას შეეხეთ. ვის მიმართ შეიძლება ეს შესაძლებლობა იყოს გამოყენებული? ну თუ ამ კანონის მიღება ხო ერთი საკითხია, მისი ინიციირება და მისი ხელშეწყობა და ასე შემდეგ, ვიზეც იყო დამოკიდებული და ვინც არიან ეს თვალსაჩინო, კარგად ცნობილია. თუ ამ კანონის მით უმეტეს მიღების შემდეგ გამოყენება გამოიწვევს ისეთივე დევნას ორგანიზაციების და ისეთივე ჩაგვრას, როგორც ეს მოხდა რუსეთში, რა თქმა უნდა, კონკრეტულ პირებს დაუწესდებათ, ვინც იქნება ამაში გარეული, რა თქმა უნდა, ვინც ბოროტად გამოიყენებს ამას, ამ კანონს არასამთავრობო ორგანიზაციების წინააღმდეგ. მაგალითად ავიღოთ, თქვა, უამრავი ორგანიზაცია არ დარეგისტრირდება, რა თქმა უნდა, იცით რატო? ელემენტარულად, ისინი უარს თქვიან იმის აღიარებაზე, რომ წარმოადგენენ უცხო ქვეყნის გავლენის ორგანიზაციას. ეს არის შეურაცხყოფელი და ეს არის დამაკნინებელი სტიგმა ორგანიზაციისთვის. ამიტომ თვითნებურად ამ ორგანიზაციებს მაშინ მოთხოვენ ამის გაკეთებას,
ეს ორგანიზაციები უარს იტყვიან, მათ დააკისრებენ ჯარიმებს, ეს ორგანიზაციები არ გადაიხტიან ჯარიმებს, მერე მათ გაუყინავენ ანგარიშებს და პრაქტიკულად ორგანიზაციებს აუძულებენ რომ შეწყვიტონ მან მუშაობა, იმიტომ რომ ანგარიშების გარეშე ორგანიზაცია ვერ იმუშავებს უბრალოდ. აი ესეთ შემთხვევებში ეს ორგანიზაციები იჩივლებენ, რა თქმა უნდა, ევროპის საბჭოში, როგორც მოხდა რუსეთში. და ევროპის საბჭო გამოიტანს გარკვეულ განაჩენებს, გამოავლენს პირებს, რომლებიც დამნაშავე არიან ამ დისკრიმინაციაში, რა თქმა უნდა, ჩათვლის ამ კანონს დისკრიმინაციულად და აუგრძალავს საქართველოს მის გამოყენებას მოქალაქეების მიმართ. ვინც არ შეასრულებს ამას, შემდეგ უკვე სრულიად მოსალოდნელია, რომ ევროკავშირმა და შეერთებულმა შტატებმაც დაუწესონ სანქციები კონკრეტულ პირებს, რომლებიც იქნებიან ამხილებული აი ესეთ სახის მოპყრობაში არასამთავრობო ორგანიზაციების მიმართ. კი ბატონო, უღრმესი მადლობა ბატონო კახა. პროცესები ისე მიდის, მე ვეჭობ რომ არაერთხელ მოგვიწევ ჩვენ ამ ეთერში აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით საუბარი. ძალიან დიდი მადლობა თქვენს დიდი მადლობა თქვენს და კარგად ძანდებოდეთ. წარმატება ჩვენ ქვეყანას.